ყოველთვის მიაწვდის. აგვისტოს თვემდე აჭარაში უკვე 1.4 მილიონ მა ტურისტმა დაისვენა. ეს 45%-იანი მატება წინა წლის 7 თვესთან შედარებით. განვითარებული ეკონომიკა, სასტუმროები, ბიზნესი და ინფრასტრუქტურა. სპეციალისტები ამბობენ, რომ ამ სექტორების განვითარება პირდაპირ კავშირშია ტურისტების რაოდენობის გაზრდასთან. ტურისტები საქართველოში მეგავარსკვლავების კონცერტებმაც მოიზიდა. არსებული ინფორმაციით, კონცერტებში სახელმწიფო თანხები მინიმალური რაოდენობით იხარჯება, ძირითადი ხარჯები კი სპონსორებსა და ინვესტორებზე მოდის. დეტალებში ქეთი ქაშაკაშვილი გაერკვია. ისაც ყოველთვის წარმოუდგენელი იყო ბათუმის პიაცაზე რეალობად იქცა. ორითვის განმავლობაში ბათუმში მსოფლიოს მეგავარსკვლავებმა ქართველ და უცხოელ მსმენელს დაუვიწყარი საღამოები შესთავაზეს. ეს ერთ-ერთი მთავარი მიზეზია იმისა, რომ წინა წლის 7 თვესთან შედარებით საქართველოში 1.4 მილიონზე მეტი ტურისტი ჩამოვიდა. ტურისტების რეკორდული მაჩვენებელი ენრიკე იგლესიასის კონცერტზე დაფიქსირდა. ამ დღისთვის ბათუმში 25000 ტურისტი ჩავიდა. მათი დიდი ნაწილი სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან და თურქეთიდან იყო. ეს არ ამარტო პოპულარიზაცია, როცა ასეთი რანგის მომღერლები ჩამოდიან საქართველოში, არამედ თვითონ სეზონური დატვირთვასაც ზდის და სეზონურობას აგრძელებს გარკვეულ კურორტებს. მით უმეტეს, როცა ასეთი მასშტაბებით ტარდება კონცერტები და ათასობით კაცი ესრება და რეალურად ჩამოდის დამატებითი ტურისტები კონკრეტულად ამ კონცერტისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია. მაშინ როცა ბათუმი ცხოვრობის ყველაზე აქტიური რითმით ცხოვრობს, იქ ყველა სასტუმრო დაჯავშნული და დაკავებულია. გარდა კულტურული განვითარებისა, ბევრი ტურისტი პირდაპირ კავშირშია ქვეყნის ეკონომიკასთან. ბევრი ტურისტი ნიშნავს ბევრ ფულს, რომელსაც ისინი საქართველოში ხარჯავენ. შესაბამისად, ქვეყანაში სწრაფი ტემპებით ვითარდება ბიზნესი, რაც საბოლოო ჯამში ეკონომიკის განვითარებასა და სახელმწიფო ბიუჯეტის ზრდას უწყობს ხელს. ეს ბუნებრივია დაკავშირებული ეკონომიკურ ეფექტთანაც, რომელიც სახეზეა. ამ ყველაფერს მოყვება მეტი ტურისტი, ვინც საქართველოში ხარჯავს თანხას. და ეს ასევე ემსახურება ქვეყნის, ასე ვთქვათ, პოზიტიური იმიჯის და რენომეს ამაღლებას მსოფლიოში, ვინაიდან ცარიელ ადგილას ესეთი ღონისძიებები ვერტარდება. ამას ყველაფერს ჭირდება სტაბილურობა, ამას ყველაფერს ჭირდება სიმშვიდე, წესრიგი, ინფრასტრუქტურა, გამართული თანამედროვე, რომელიც ჩვენთან უკვე არის. კონცერტებზე, რომლებიც ბათუმში ტარდება და საკმაოდ მაღალი ხარისხითაც გამოირჩევა, სახელმწიფო ბიუჯეტიდან მინიმალური თანხა იხარჯება. დაფინანსების დიდი წილი სპონსორებზე და ინვესტორებზე მოდის. ქრონიკის ინფორმაციით, ენრიკე იგლესიასის კონცერტისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან მხოლოდ 500000 ლარი დაიხარჯა, რაც მსგავსი მასშტაბისა და ხარისხის კონცერტისთვის მინიმალური თანხაა. კონცერტის ძირითადი ხარჯები სპონსორებმა და ინვესტორებმა ანაზღაურეს. სახელმწიფო მხრიდან იყო ერთადერთი, ასე ვთქვათ, ჩვენ შევძელით და რა მოთხოვნაც ჰქონდა MTV-ს, რომ ხარდაჭერა ყოფილიყო სახელმწიფო მხრიდან, იყო სრული ხარდაჭერა, ანუ ჩვენ უზრუნველყავით ის, რომ ის მოედანი ყოფილიყო, რაც მათ ჭირდებოდათ და ასევე უზრუნველყავით ჩვენ უსაფრთხოება ამ ღონისძიების დროს. მაგრამ მთავარი არის მაინც ის, რომ ესეთი კონცერტები, როცა მსოფლიოში სხვა ქვეყნებში როცა ტარდება, ყველა ეს ესეთი კონცერტი ემსახურება ტურიზმის განვითარებას. საქართველოში მსოფლიო ვარსკვლავების ჩამოსვლა თავისთავად ნიშნავს იმასაც, რომ იზოლაციაში არც ქართული კულტურა ექცევა. ქართველ მომღერლებს შანსი ეძლევათ იდგნენ MTV-ს სცენაზე და იმღერონ MTV-ს ლოგოს ქვეშ.
ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, რეგიონისთვის, ქალაქისთვის ის რომ ამ ხელ კონცერტი ქართულ შემსრულებლებთან ერთად და მეგასტართან ერთად გადაიცემა MTV-ს ლოგოს ქვეშ, ის რომ ბათუმი გახდება ყველა ყურადღების ცენტრში და ალბათ დარწმუნებული ვარ უკვე ძალიან ბევრი ტურისტია და მოიზიდავს ძალიან ბევრ ხალხს ჩვენი ქვეყნისკენ ყოველს გაუჩნდება იმის სურვილი რომ აქ ჩამოვიდეს. ცხოვრი სტუმარიც უკვე ჩამოსული როგორც ფესტივალზე, ისევე ბოტისტინგის პროექტზე, ისევე ორი დღის წინ გამართულ MTV Live Georgia Show-ზე თქვენ ნახეთ უამრავი ხალხი ქუჩებში გადაჭიმე ბათუმში საცობები და ხალხის საცობები უმეტეს არაზოს არ მინახავს. კულტურულმა ღონისძიებებმა, რომლებსაც ძირითადად ბათუმი მასპინძლობს, საკურორტო სეზონიც გაზარდა. საბოლოო მონაცემები რამდენი ტურისტი ჩავიდა წელს საქართველოს შავიზღვისპირეთში სექტემბერში იქნება ცნობილი. მანამდე კი პიაცა კიდევ არაერთი გრანდიოზური კონცერტისთვის ემზადება. შესაბამისად ბათუმი ტურისტებს ისევ ელის.